მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და ჩემი და დიანა მისო გოგო გამარჯობა. მოკლედ დღეს ჩვენ წარმოგვიდგენთ TikTok რეაქციის მეხუთე ნაწილს. ალბათ ვისაც გაქვთ დანახი ჩემი სხვა TikTok-ები ან წინა წლები, იცით რომ მარტო ვიღებდი ახლა შემოგვიერთდა და დიანა, რომელიც სხვათაშორის ხანდახან იღებს TikTok-ებს, მაგრამ უბრალოდ არდებს. ამიტომ ის არის ნამდვილი TikTok-ების, ანუ TikTok-ის ექსპერტი. ერთგული მომხმარებელი. მე არ ვიღებ TikTok-ებს, მარტო ის იღებს, ანუ იღებს, მაგრამ არდებს. მაგრამ ნამდვილი ექსპერტია იცის, ამიტომ დღეს მის აზრსაც მოვისმენთ, რა სიტყვის TikTok-ებს, რომელსაც ჩვენ დღეს ვნახავთ. Und Davides 1000 likes. Чота. Чота. 1500. Чота. 2000. 3000 იყოს. და დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორია CSGO Soldi, სადაც თქვენ შეგიძლიათ მომენტალურად გაყიდოთ თქვენი CSGO სკინები. დარეგისტრირდით საიტზე თქვენი Steam-ის აკაუნტის საშუალებით. გადადით გაყიდვის გვერდზე და მიუთითეთ თქვენი trade link-ი. აირჩიეთ ის ნივთები, რომლის გაყიდვაც გსურთ. დააჭერთ checkouts, მიუთითეთ თქვენთვის სასურველი გადახდის მეთოდი, დაითანხმეთ ბოტის მიერ გამოგზავნილ offers და მიიღეთ თანხა მითითებულ საფულეზე. სკინის გაყიდვამდე თუ არ მოგეწონებათ მოცემული ფასი, შეგიძლიათ დაარეპორტოთ ის მათ Discord სერვერზე. ლინკი აღწერაშია. რამინა მაჩქონ დაბადების დღეზე? რა გინდა რომ გაჩქონ დაბადების დღეზე შენ? მოკლედ. ყველაფერს გჩუქნი დაბადების დღეს, დავა. წინა წელს არაფერი არ გაჩქი, ახლა გაჩქი. შოკოლად. მანქანა მაჩქე. მანქანა. ოდეთ. აგერ. აგერ შენ. აი ეს ის ყური, როგორი რაღაცაა ყური? მერცა ამა. აი შენ. მალაგია. მოიტა მანქანა. აი ხო ხარ ისეთები, რომ ძალიან ძვირია, ძალიან ძვირია, ძალიან ძვირია რო ყველი ხარტა. ხო და აი ამიტოა ძვირი რა. რო რამე ხალხო, ამას ტელეფონი გატეხილი აქვს და ვერ მივხვდით ვაფშე რა საუბარი ამ TikTok-ში. გატეხილი. მე ბრალი არ არის. გამაგარი აბზარულია ტელეფონი, არაფერი არ ჩანს კაცო, რა მოხდა ვაფშე, ან რას რას გულისხმობს. ეგ მეც ვერ გავთქვი. გასაგებია, გასაგებია. დიანა, ანუ დილას რო გაუძებ, რა საჭიროება ხო იცი, როგორს გაგაკვიძებ ახლა. ადაკეთ გრიტებო. არა, შენ ვიღადავდი რო დავდი. რა თოდია დიდა სახლი ზანზარებს შენ რომ დადიხარ ეს მომახლა დავდივარ ხოლმე რა ესე ბიჭო ასა ბატკუნებს ფიქებს რა ასა ბატკუნებს მასწავლებელი აბა დაფასთან ვინ გამოვა მე ვიჩუმ რაღაცას ვაგეთ სხვათა შორის მეც ეგრე ვაკეთებ შენ კი მათემატიკა მე ზიზღებო რა თვაკეთებდი ეგრე აა მე ეგრე ვაკეთებდი ოღონდ იცი რასაგანზე ინგლისურს შენ ინგლისური ხო იცი yes i know რამე გითხარი ინგლისურად რა ეხა ინგლისურს ვერ ვაბულბულებ მაგრამ ცოტა ვიცი ხო რა რაღაცა გითხარი მე აი subscribe-ზე გითხარი გამოიწერეთ არხი აი ესე ხალხს უთხარ ოღონდ ინგლისურად რაღაცა ჩავმატე ეს არის კარგი არხი და რაღაცა this is a good აი ეს არ შეიძლება ისა ჩანგელა გუნგე ვაი მე კატა თუ ყავს დიანა მოულა უნდა. ისე ვინ არის რა? თუთი ყუში ყავდა და გაფრინდა. ამის ხელში. ამის ბრალია. რა ჩემი რატო? ვიღაცებ ჩემი ოთახი კარი და დატოვა ღია და მე მე რა შუაშია. ანუ გაფრინდა შიტი, ანუ გაფრინდა საწყალი თუთი ყუში. ამის ხელში ვერ გაცვლა და გაიქცა და ურჩენია გარეთ ყოფნა. ჯერ კიდე გარცეინო. That's fucking true. მართალია, რო შუახამია, მაგრამ შიმშილს ხო იცით, რომ ვერ უბრძანებ. ხო და ეხა ეს ორი ყვზი და ცოტა მეტი გრიჩკა. ა რას მიზამს თქო ვიფიქრე და გადმოვიღემ შვენიურად. ციციბურო. ამაზად. ხო, სვათაშორის ბაზარი არა. გრიჩი ხა არის რუსულად, ციციბურო არის ქართულად. დაიმასურეთ ხალხნო. ო, გასაგებია, გასაგებია. ეს რა სუშია? აუ როგორ არის სუში? შე ხო გიყვარდა სუში? არა. შე ხო ჭამდი ხოლმე სუშებს სახშიროიო, სახში. ეგ გავსინჯე. რა გასინჯე ყლაპავდი? შიოდა. გასინჯე ყლაპო არ არის. Просто შიოდა და ბევრ შევჭამე თორე არ მომეწონა. მე? ოკეი. სუშია მე ვერც. არ არის სუში. ვერც გამოდივარ. მაგარი სუში. Really nigga. გასოს ესენი? მახსოვს. არ მიყვარს. არ გიყვარს? ადაო, როგორ არ გიყვარს? ვისაც გასოთ ხალხო ესენი ლაიქს, მაუ. This beat is my
რა ხდება ბოზიშვილი ვარ მე ეგეთებს არ ვიღებ იმედია მე შევჭამდი კარგ პიცას ოღონდ მაშინ რომ მოიტანეს ეგეც არა როგორი კარფურიდან ხო კარფურიდან ჭამა შინელება იყო მეგობრებო კარფურში პიცა არ იყიოთ ვიღაცებს მოსწონს ხოთა შორს უგიერთ ფული ამერიეკინა ეს რა იყო არა ცუდი არ იყო ხა მაგრამ შინელება იყო არა სკოლის პიცა ჯობია არა მე სკოლის პიცა მირჩევნია შენ გირჩენია სკოლის პიცა კარფურის პიცას? აი ბოლო პიცა ეხა რაც უყიდე, რაც იყიდე. ეგ იყო კარფურის პიცა. ხო და საშნელება იყო. აბა სკოლის რანაირ ჯუბია? მცხე, მას ცხელი მაინც არის და ეგ გაყინული იყო. ე ბიჭო, ესე დაიმთხე რომ მოვიდა ცივი. მე ახლა ამის ადგილას რო ყოფილიყავ ბიჭის ადგილას გადავტყდებოდი შუაზე. ძალა უნდა კონდეს ბიჭს. ანუ მე არ მაგძალა? ეგ შენ თქვი. ორივე ეს არ გაგძალა. რას გავს ბიჭო ეს? ანუ მაკიას იკეთებს ჯერ. ანუ ერთავს. ეს გოგოებს სილამაზე გონიათ? ანუ ჯერ ერთი ეს არის არ არის დასრულებული მაკიაჟი და ეს სილამაზეა? არ არის დასრულებული. ამით კიდე აღმოჩნდებით მეგობრებო, მადლობა მისწყვეტთ ამ ვიდეოს ბოლომდე. ჩვენ შეხვდებით ცოტა შემდეგ ვიდეოში. არ დაგავიწყეთ ვიდეოს დალაიქება. დაარხეთ. მე რამდენი დუბლს ვიღებთ კარჩი, ვერ თქვა რომ არხი უნდა გამოიწერთ. არხი გამოიწერ და ჩვენ ამით დაგემსწრებით. აბა.